ხაკრის გასვლას ჩვენ ვაწარმოებთ წელიწადში ორჯერ. ერთი ადრე გაზაფხულზე, მანამ ვეგეტაციას დაიწყებს და მერე ვეგეტაციის პერიოდში. ვეგეტაციის პერიოდში მწვანე გასვლა რას გულისხმობს? ეხლა ჩვენ ამ ცენარს შევხედავთ. 80 სანტიმეტრიდან უკვე იტოტება. აი ეხლა ჩვენ ხედავთ, რომ ეს არის ლიდერი, ამისი კონკურენტი აქ იყო ეს ტოტი, ამიტომ რავქენი წვანე გასვლის პერიოდში დაახლოებით წვეროდან 7-8 სანტიმეტრის სიმაღლეზე გადავატეხეთ წვერი, რომ ამან ზრდა შეაჩეროს. ანუ ამას ჩვენ ზიში არ ჭრით, უბრალოდ ვაფერხებთ ამ კონკურენტის ვეგეტაციას. ეს ლიდერი დაიწყებს ზრდას და დანარჩენი გვერდითი ტოტები ჩვეულებრივ ვეგეტაციას გააგრძელებს, ისე რომ აღნიშნულ ლიდერს კონკურენცია არ გაუწევს. ლიდერი იქნება სწრაფად გაზრდილი ზემოთ, მსხმოიარობაში ადრე შევა და იქნება ეს მოსალოდნელი.